მივესალმები ჩემს ვიდეო მაყურებლებს, ჩემი არქის გამომწერებს და მინდა დღევანდელ ბლოგში უპასუხო კოლექტიურ მოღალატეებს. ცოტა ამბიციური ის კი არის, რა ქვია, სიტყვა უპასუხო, იმიტომ რომ ეგენი რეალურად პასუხის ღირსი არ არიან, მაგრამ ეს პასუხი ალბათ იმათ ეკუთვნის, ვინც მეგრული ენის ტყავში შემძრვალი საქართველოს ემტერება და ქართული ენას ემტერება და პრეტენზია გამოხატეს. თურმე ამ ნაძირლებმა არ მოეწონათ სიმართლის თქმა აქ პირდაპირ ეთერში, რომ მხილება მიდის კონკრეტულად იმ ჯგუფის, რომლებიც დღეს აგერ სამეგრელოში ჩაბუდებულები სეპარატისტულ გრძნობებს აღვივებენ და აღვივებენ, ნახა, რაღაც შემთხვევით კი არა, აგერ არ კონკრეტული სახელი და გვარია, იური ღვინჯილია, უკაცრავად, ხო, იური ღვინჯილია, რომელიც აგერ მთელ ქართველ ერს გვიძახის ოკუპანტს და ჩვენ ყოფილი ვართ თურმე მეგრელების გენოციდის მომწყობი და აი ბევრ ასეთ სისულელეს ამბობს და ამას კიდე თავი დაანებეთ ამ იდიოტურ სინქრონს ყავს თავისი შემოქმედები, რომელიც არის ვიღაცა, ეხლა ნუ ახლა ცნობილია ეს გვარი ღმერთო მაპატია და მაპატიოს ამ გვარის ღირსეულმა წარმომადგენლებმა, მაგრამ ძალიან ცუდად გამოიჩინეს თავის საქართველოს უახლოეს ისტორიაში ამ მიზორიებმა, რა. აი ჯამოთლი მაგალითად, ვიღაცა ყოფილა ესეთი ედე მიზორია, ყოფილა კი მეცნიერს უძახიან თურმე, მეცნიერია კაცო მეგრელი. ხო და ეს აგერ ჯუნბერი ზორია ყავთ კიდე ესეთი და აგერ კიდე ლევანი ზორია ცნობილი მოღალატე ჩვენი ქვეყნის და დამქცევი თავდაცვის სამინისტროს და ზოგ ეს გაერთიანება რა საკმაოდ მსხვილი ჯგუფია რა მოღალატეების და იქეთ კიდე არიან აგერ 100 კაცის ხელმოწერა გვაქვს აგერ ისი ძახის რა ქვია ეს ფედემიზორია და ახლა მოთხოვნები ქონიათ რა პლუს ამას და ამ ტიპებთან ერთად იმყოფება კიდე ვიღაცა მუტუ ასეთი ტელევიზია, არ ვიცი, აღა მუტუ კუტუ თუ რა ვიცი, რა ქვია, მარტვილის ტელევიზია თუ კასპის ტელევიზია თუ რავი რა დაარქვეს, ვერ გეტყვით მე აღა აბრივიატურებს დიდად არ ვიცნობ მაგენის ენაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიღაცა ვიცი რა რავი ბუკია, ირაკლი ბუკია თუ არ ვცდები, ხო და ერთად მიდიან და იძახიან რომ თურმე რაი რაის სეპარატიზმი, რისი სეპარატიზმი, მე ვყოფილვარ თურმე ამგენისთვის ბრალის დამდები და სადამ აქ თურმე მასალები იმისი რომ აგერ ამგენს ქვეყნის ღალატში დავდო და თურმე იმაზე არიან კიდე ანთებულები რომ თუ აქვედა ბილც სიტყვაობ კი არა დედა გაქვთ მოსატყნავი ყოველ დღე და ყოველსაჭი თქვენ როგორ უნდა დადიოდეთ ბიჭო საქართველოში ასე ჩვეული საქართველოს ქუჩებში როგორ უნდა გადაადგილდებოდეთ თავისუფლად როგორ უნდა გადაადგილდებოდეთ თქვენ ეს დაჯგუფება რომელიც კოლექტიურად უძახის ჩვენს ქვეყანას ოკუპანტს და ამ ქვეყანაში ცხოვრობენ საქართველოში და საქართველოში მოყვანილ პურს ჭამენ და იძახიან ჩვენ ლაზები ვართ ჩვენ მეგრელები ვართ ჩვენ როგორ აიცი მეგრელებს ქართველებს არ უძახიან გაყოფილი აქვთ მეგრელები არიან თურმე მეგრელები და ქართველები ყოფილი ვართ თურმე ქართველები ვიცი როგორ ამბობენ ქართუ ასე უძახის ეს მეცნიერი ლევან იზორიას მეგობარი და ნათესავი ეს ედემიზორია ეს ედემი მოვტყან სადაც შენ გაიზარდე რა ყურები გაქვს დასაჭრელი ჩვეულებრივ რიგითად ყურები ახლა გადმოწერე ეს ბლოგი რამდენჯერაც გინდა დაამონტაჟე მაგათ იმას ველაპარაკები რა ქვია მუტუ ტელევიზიის დირექტორი როა ის ვიღაცა რო ჩხუშხურტულებს იქ პროჭულენაზე სრულლი ამ სიტყვის მნიშვნელობით რა მაგი არ არის მეგრული რასაც შენ ლაპარაკო პირდაპირ გეტყვი არ შეიძლება მეგრულენაზე ქართული ენის საწინააღმდეგო რამე ითქვას არ შეიძლება მეთქი გეუბნები შენ არ ახარ არც მეგრელი არ ახარ შენ არც რაჭველი არ ახარ შენ არც სვანი არ ახარ და საერთოდ შენ არც ქართველი არ ახარ რა შენი დედას შევეცი და გამომდგარა იქედან და იმას ლაპარაკ თურმე ჩემი ბილც სიტყვაობა არ მოსწონს და კაცო რაშია საქმე ვეკითხები საქართველოს უშიშროებას რა გასაგებია რომ თქვენ ადამიანები არ მოგწონთ გასაგებია რომ თქვენ მოღალატებად მიგაჩნიათ ხალხი ვინც თქვენი პოლიტიკური წყობის წინააღმდეგ გამოდის მაგრამ ნუ ასეთ ტოტალურ ღალატში ხარ ჩაბმული ქვეყნის წინააღმდეგ რომ ასეთ სეპარატისტებს
აძლევთ იმის უფლებას ერის და ხალხის კულტურის წინააღმდეგ რამე აკეთო? ა მე რა უნდა ვთქვა, აგერ გამოდის მისი მოგვარე მეცენატ მეცნიერია ლევან ღუნჯელია და ამბობს, რომ მეო მიწოდაო ნამეგრელარი ქართველი. და კარგად განმარტავს იქ თავის სიტყვაში ამ რამოდენიმე იდიოტის გულისთვის, რომ მე შეურაცხყოფაო, ადგებაო მეგრელებს, ზოგადად მეგრელებს. და ვინც უყურებს ახლა ამას, ან მოგვიანებით შეხედავს, მინდა რომ აუ აბსოლუტურად გამიჯნოს ჩემი ეს საუბარი მაგაცე და ზოგადად სამეგრელოზე და მეგრელებზე რა. მე ძალიან ბევრი მეგრელი მეგობარი მყავს, ძმაკაცი მყავს, ნუ არ ნაცხოვრები სამეგრელოში. და მე მიმაჩნია რომ მაგაზე ლაპარაკი, რომ ახლა აქ რაღაცა ხუთმის იმაში ვილაპარაკო, რა ქვია, ფორმატში რა кайია სამეგრელო, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა ცუდად არ გამიკოს, მაგის სირცხვილად მიმაჩნია. რა ვინმე თვლი ისო, რომ სამეგრელო საქართველო არ არის? ვინმე ამგენის გარდა კიდე რამდენი ნაბუზურის ხელმოწერა აქვს ამ ედემიზორიას, რომ ქართული ენის საწინააღმდეგო იმოქმედოს, იმუშაოს? იმიტომ რომ ეგენი მუშაობენ და დაუჯენია იქ ამ ბუკიას მუტუტელები, მართლა მუტუტელევიზიის შემქმნელს და ელაპარაკება, აბა ბატონო, მოყევით ახლა თქვენ ქართულინას როა უქმებდნენ, როგორი გმირული საქციელები ატარეთ? რა გმირულ საქციელებზია ბიჭო ლაპარაკი? იმას ითხოვს ეს კარგ მოტყუნული სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქართულ რეგიონალური ენა მიეციტო მეგრელ მე აღიარო თუ ესო სტატუსის მიხედვითო და მეგრულ სახელმწიფოებრიობაზე ლაპარაკობენ და აქტს აკეთებენ მეგრული სამეგრელო სახელმწიფოებრივი ემისია აღდგენის. აი მე ღამე არ მძინავს ამას რო უყურებ რა. ოღონ მართლა გეუბნებით იმ დონეზე, აი როგორ გითხრათ, იმ დონეზე მაწუხებს ეგ საკითხი, ხო? მე მიმაჩნია რომ რატო საქართველოსი რო ვიყავი, ამათი მოძრაობა ასეთი აქტიური არისო, ესენი ასე არ გამოდიოდნენ. რაღაცა პროჭულად იპარებოდა, შემჩნეული კი მყავდა, მაგრამ ამ დონეზე ესენი თავისთავად არაფიქსირებდნენ და არაიდენტურობდნენ. საქართველოს იქ რო ყოფილიყავი, ჩვეულებრივ შემომაკვდებოდნენ ეს ბოზიშვილები ხელში. სულ რაღაცას ეფარებოდნენ, სულ რაღაცით გამოდიოდნენ და ეხლა რას იძახის, იცი? თქვენო ევროპა რო გინდათო, ევროპა? ევროპაში კულტურის შენახვაო და ცივილიზაციის და ენისო და ეთნოგრაფიის შენახვაო ასე ხდებაო, ასე აბა როგორ ხდება ეს ედემიზორია გვეუბნება ამას? უნდა მიიყვანო ბასკეტში ესპანეთში, ხო? ევროპაა ეგა და უნდა ანახო, აი იქ უნდა ჩაიყვანო და ბასკეტის სახელმწიფოებრივი დეკლარაციის აქტზე უნდა დააწყებიო ლაპარაკი და რო ჩამოვა ესპანეთის განსაკუთრებულ დავალებათა ჯგუფი და ტრაქში შექთხრის დუბინკას და მოგჯაგლეწავს და გამუტელებს და დედას მოგიტყნავს, მერე გაიგებ როგორი არის ესპანეთის წინააღმდეგ მუშაობა. ხო, ევროპული ქვეყანაა, ხო დემოკრატია, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ესპანეთი თუნდაც არალიბერალური სახელმწიფო. ასე უფრთხილდება ბიზია ყველა წესიერი და ძლიერი ქვეყანა თავის სახელმწიფოებრიობას. და ჩვენ ვინ გვყავს კაცო? აგერ ტიპი გამოიყონეს ლაპარაკ, ჯერ ის ვის ვერ გაურჩევია რა. მეო კაცო, ჩვენო რეგიონალური ენის სტატუსაც არ გვანიჭებენო ჩვენო მეგრელებსო? ჩვენ ეს ყოფილა, ესენი ყოფილა თურმე მეგრელები. ეს ქვეყნის მტრები. მეგრელებიც დაირქვნენ თურმე ამგენმა. ჩვენო კაცო, კახური შეეშალა, კოლხური შეეშალა, კახურში ჭე კახური თქვა. ჩვენო კოლხური კახური ენაო, ჩვენო მაგარი ენა ვართო და ხო, ახლა თუ უმთავრესი ენის სტატუს არ მოგვანიჭებენო ჩვენო მეგრულსო, რატომო რეგიონალური ენის სტატუს არ გვანიჭებენ? ჯერ უნდათ რეგიონალური ენის სტატუსი. მერე უნდათ ისა რა ქვია, სახელმწიფოებრიობა უნდათ თურმე. და მე დედაქალაქს გამოაცხადებენ ზუგდიდს. დამწერლობა არ აქვს, მაგრამ ედემიზორია შექმნის დამწერლობას. იშგურტულებენ ასე პროჭულად ეს დედამოწყნულები ესენი. და თავდაცვის მინისტრად დაუძახებენ ლევან იზორიას, შინაგან საქმეთა მინისტრად გახაიას. და ეყოლებათ და მაგრები იქნებიან ესენი და შექმნიან თავისუფალ სახელმწიფოს და აფხაზეთსა და საქართველოს შორის იქნება მარგალიუნების სახელმწიფო. ჩვენო მარგალიუნები ვართო. სადა ხართ სახელმწიფო უშიშროების სამსახური? მე თქვენს დედებს შევეცი, დაწყებული თქვენი ხემძღვანელიდან ის პლასტიკური ბარათების მეჭდავი რო ყავს ივანიშვილს. საზის ღარიტი პირ არის ის,
ყველაფერში გასული და გარეული ტიპი რო არის ის. ლილუაშვილი. აი იქედან დაწყებული ამ მიმართულებაზე, რომელიც მუშაობს მაგ დეპარტამენტში, უშიშროებაში, ყველას დედებს შევეცი თქვენსას პირში. თქვენ ეს დოკუმენტალურად წინ გიდევთ და თქვენ ამაზე რეაგირებას არ აკეთებთ? ბიჭო, გიორგი ჭელიძე დაიჭირეთ იმის გულისთვის, რომ თქვენ პოლიტიკურ ყლეობებს ხელს უშლიდა და გამხელდათ უსამართლობაში და 1000 სიმახინჯეში. და 3 წელიწად ნახევარი კაცი არაფრის გულისთვის ყავდათ ციხეში. და ეხლა ხან ირკვევა თურმე ის ტყუები, რომელიც ჩაულაგეთ ლეგალურად იყიდება მაღაზიაში. ეს კიდე სხვა საკითხია. და ეს პროჭები აგერ ქვეყნის ღალატს ახორციელებენ პირდაპირ ეთერში. ითხოვენ სამეგრელოს დამოუკიდებლობას, გვეძახიან ოკუპანტებს, გვეძახიან გენოციდის მომწყობებს. საქართველოში ცხოვრობენ, ქართულ პურს ჭამენ. ჩვენი ძირის გამოთხრა უნდა და თქვენ დუმხართ და არაფერს არ ამბობთ. არ ვიცი ძმაო, მალადეც თქვენ მაგარი გაგიბერიათ, ა ვიღაცამ ბიძინა ივანიშვილის შვილს ამ ბერას, ამ გვანცას, ან ცოტნეს, ან ის უფროსი რო ყავს, რო დედის მუტელი შეაგინოს, იმას გადაეფარება უშიშროების მინისტრის საკუთარი ცოლის საშოდი და სახელმწიფოში ამხელა დირკა რო არის და გარღვევა არის, ამას პასუხი არავინ არ უნდა გასცეს. ჯერ ერთი მე რა უნდა ვთქვა იმაზე უკეთესად, ვიდრე მურმან ლებანიძემ უთხრა ამათ რა. როგორც დინარეს რიონთან ნიორს, სიორთან ნიორს არაფთან არ აქვს, ასევე ენას ქართულთან მეგრულს ხმა მოიყოს უფლება არ აქვს. და ამაგამგენმა ვეფხვის ტყაოსანი თარგმნეს ქართულად. ვეფხვის ტყაოსანი. არ ვიცი, მე მოგისმენია თუ არა, როგორ უნდა აკადრო შენ თავს, მე ხა ამას უყურებ უსაფრთხოების კუთხით და იზოლებული გავხდი შემეხედა რა. ამ ყველაფერს საზიზღარი მოსასმენი და შეურაცხყოფელი ჩვენი მთელი ერისთვის. შეურაცხყოფელი ჩემი მთელი ქართველი ერისთვის. ეხა მე რა უნდა ვთქვა, აგერ არის ლევან ღუნჯილია და იცის და ენათმეცნიერია და კაცმა თქვა იმას, რასაც წერენ, თვითონ როგორც ასეთი მეგრული ენის თვალსაზრისითაც არის სრული ნონსენსი, იდიოტობა. და ვიღაცა გამოსულა საფუძველო პირი ეტყობა იმისი, რა ქვია, ჯაღმაიძის ხელდასმულია ვიღაცა ნაბიჭვარი და მეგრულად დაუწყია წმინდა წერილის თარგმნა. თქვენ ბიჭო შიგა გაქვთ ამის დედაშევეცი? როგორ არ უნდა გაგინოთ გინება თქვენთვის არის ყველაზე შესაბამისი და ყველაზე სუსტი ფორმა თქვენი მხილების და თქვენი შეურაცხყოფის. კანონი არ მუშაობს. კანონმა როგ მოხედოს? აბა ვინ უნდა მოხედოს? აბა როგორ დაიწყეს ეს აფხაზეთში სეპარატისტული მოძრაობა? აბა როგორ დაიწყეს ცხინვალში სეპარატისტული მოძრაობა? მეტნაირად კერდა უწყიათ ეს? აი ზუსტად ასე დაიწყეს. ქართული ენის შეურაცხყოფით დაიწყეს ეს ყველაფერი. სკოლაში ითხოვს ეს პროჭიაშვილი, ეს ჯუმბერ იზორია, აი როგორ არის იცი? ვითომ პასუხი გამცა? და რო შევხედე ხა ასაკის კაცია და გულზე მომხვდა, იმიტომ რომ და ღირდეს რა პასუხა ჯერ ერთი ვისაც ასე გამოყლებებულია ეს გამოსირებული, რა ის ისეთი გამოსირებული იქნებოდა თავის ახალგაზრდობის პერიოდში, იმას რომ დაუჯდება ვიღაცა ბუკიას გვერდზე, ამას რო შეხედავ ჩამოყალიბებული კაცის ისაა შეხედულება ამ ვიღაცა ბუკიას და თავიდან ბოლომდე პიტალოა. და მეო თუ ენა მაქო, მეო თუ მეგრული ენა მაქო, ვინ დამიშალაო მე ამ მეგრული ენაზეო, ლოცვაო, ვისაო, რა ქვია, ვეფხვის ტყაოსნის კითხვაო, თარგმნაო. აქედან მინდა მიუბრუნდე ამ გამოსირებულთა ბანდას და რომელი დამწერლობით თარგმნით თუნდა, ხო, თარგმნი, რომელი დამწერლობით თარგმნი? მეგრული ენით და ქართული დამწერლობით? თქვენ ბიჭო ხარ გამოყლებული? არ ჯდება ეს არანაირ ფორმაში, რასაც თქვენ აკეთებთ, თქვენი მოღალატე დედები ვატირე თუ არა, მაშინ აგე რა, მასე თუ მიდგება ლაპარაკი, აფრიკაშიც არის აბორიგენული ტომები ლაპარაკობენ, მაგრამ დამზერლობა არ აქვს. თქვენ რა, თქვენ თავს მაგნის დონეზე დაიყვანთ? გეკითხებით. ხო არ დაიყვანთ? ხო არ დაიყვანთ მასეთი ლოგიკით? როგორც ენა სვანური, როგორც ენა მეგრული, ესენი არის წინარე ფორმაციები ქართული ენისა. ასე მოხდა ფორმირება ჩვენი ეს ქართულებადი რომ გვიხსენიებ შე დედა მოტყუნო, ასე კი არ არის. ვინ მოხცა ჯერ შენ ეს ენა
შენ ვიღაცა ჰიდემიზორიას, ვიღაცა ირაკლი ბუკიას და თქვენ მოღალატებს, თქვენ პროჭიაშვილებო, რომ თქვენ ლაპარაკოთ, რომ ენა ჩვენია და რასაც გვინდა, იმას ვიზამთ. მას ეთქვის ახაზება, მიცა ჩვენია და რასაც გვინდა, იმას ვიზამთ. და მეორე დღეს ის მოკლეს. სასულიერო პირი მოკლეს ქართველი იქ, იმიტომ რომ მიცა მაგათი იყო. და ასე უნდათ რომ გაეკეთებიათ. და გადის ამდენი წელიწადზე და რამ მდგომარეობაში არიან პირველ რიგში ეთყობა მაცე უკეთესად არავინ არ იცის ეს ყველაფერი. და მე ამას ტკივილით ვეხები, იმითი კი არა რომ დაცინვით და რაღაცა. არა. და ჩვენი ბრალიც იყო. ჩვენი ყველასი. რო ეს პროცესი აქამდე მივიდა და ახლა თქვენ უყრით ამას საფუძველს, რა დრო იხელთეთ? მოვიდა ივანიშვილი და იქეთ სააკაშვილი გიწყობდა ხელს, იმიტომ რომ მეგრელებში კარგად გროვდებოდა მისი მხარდამჭერი ხმები, სანამდე საერთოდ ტოტალურად დედა არ მოეთყნა და მაგითო? ჰა? ჩაყავდა სანდრა მენგრულად მღეროდა და რა ფორმით უნდა იყო შენი ქვეყნის მოღალატე, მე არ მესმის, რომ ასე გამომყენებლურად მიუდგე ამ ყველაფერს, კაცო. ხო, არ ვიცი. მე ბიჭო, კიდე რაზე მწყდება, იცი გული? აი წერენ გულახდილად გეუბნები, აი ქართული მე მაგას არ ვარჩიო, მაგრამ ვაგვირდები რა. წერენ ვიღა აწერი აგერ მეგრული გვარი ქართული სახელი და რუსულად მწერს და მაგინებს. რუსულო რუსულად მწერს და მაგინებს და გამოდგება ესა მერე ვიღაცა ბუკია და ამ თავიანთ ეგრეთ წოდებულ ახირებას მე სხვა სამას ვერაფერს ვერ დავარქმევ, იტყვის რომ პრორუსული არ არის. აი ამ მნიშვნელობა აქვს, ადაურია, ქართული არ არის. თქვენი გამოხტომები ქართული არ არის. მოღალატეობრივია, მტრულია, ჩვეულებრივი მტრულია, კაცო. მე ვითხო პასუხს და ეს პასუხი, ახლა რა არიცი, ამათგან რომ მოითხო პასუხი, ცოტა არ იყოს მართლა სისულელია, მაგრამ მე ვითხო პასუხს ნებისმიერი შეგნებული ადამიანისგან. და აბსოლუტურად ვემიჯნები ყველა იმას, რომ აი რომ მომწეს, რომ აი შენ კი ამას ამბობ, მაგრამ მეგრულად რატო ლაპარაკობ ასე და წაბაზვით და წაცინვით? ამას მით უმეტეს ირონიით შევხედავ, რატო იცი? მე ლაპარაკობ კონკრეტულად ამ ჯგუფზე, ვინც ეთანხმებით თქვენ, ვინც ეთანხმებით ამ ადამიანებს, რომ ქართველი ერი ოკუპანტია, რომ ჩვენ ვახდენთ მეგრელების გენოციდს, ოფიციალურად ამაქ დადებული ეს მასალები ამ ჯგუფის გამოსვლის, მე ამათ არ უყურებ რაღაც ცალკეულ ელემენტებს. ესენი არის საკმაოდ მსხვილი ჯგუფი და ყველაზე დიდი უბედურება რა არის, იცი? ამ ჯგუფს მყავს სერიოზული მხარდაჭერები. და ვინ არიან ეს მხარდაჭერები, ვინც არ ჩანან? აი ვინ არიან იზორიას, აი ლევან იზორია მაგალითად დღეს თავდაცვის მინისტრად რო იჯდა და ახლა გერმანიაში რო საქართველოს ელჩია. თავის დროზე ვინ იყო? ბაჩანა ახალაია. ამათი ლოგიკით, ამათი ახსნით, ურმან ლევანიძე სამშობლოს მოღალატეა, ღუნჯილია ლევანი სამშობლოს მოღალატეა, დავით ნემსაძე მით უმეტეს. და პატრიოტი ვინ გამოდის ამ ქვეყნის, იცი? ლევან იზორია, ჯუმბერ იზორია, რაღაცა ისდად გამჯუბერ იზორია, ბარელი ბაერალიეფული სტელა დადგა, მეგრულად დააწერა იმას ქართული ასოებით. და ქართული ოცნების წევრი, აი შენ დედას შევეცი ჯუმბერ იზორია რა. შენ დედას შევეცი. და ბევრი იქ გაუთვითცნობიერებელი ამ საქმიანობას უწონებს რა, ლაიქებს უტყამს. სად არის ქართული ენის დაცვის კომიტეტი? აი ეს წულუკიანი, ეს პუტჩისტი მამიშვილი უნდა გამოათრიო საკუთარი ქმარი, რომ ემაში უშიშროების პრემიაში იყიდა. ხო, ზუსტად ასე. უნდა გამოათრიო და დედის მუტელი უნდა მოუტყნა ამის გულს. ახლა მე ვერ დავიწყებ აქ ამათ შემკობას, თქვენი ჭირიმე ბატონო ედემ, ბატონო ირაკლი. ამათ რატო ქვიათ საერთოდ ქართული სახელები? ან რატო აქვთ ქართული გვარები რა? რატო აქვთ? რატომ არ არის საქართველოში სახელმწიფო თავის დონეზე, როცა ქართულ ენას ეხება ყველაფერი? დიდიერები როგორ დაეცა? დიდიერები როგორ დაეცა? ენის განადგურებით დაეცა. რა ენა წახდესო, არ გაგიგონიათ? აი ზუსტად ამ ხალხზეა ლაპარაკი. გამოდის იქ და მეგრულად ლაპარაკობს ქართული ენის წინააღმდეგ და იმას იძახის, რომ ისე რომ მე მეტი გერაფელი არ მინდაო. ტელევიზია მომეციტო მეგრულად.
ბავშვებსო სკოლაში მეგრული დაკვირთელები დაუნიშნეთო და პრესა მოგვეციტო და მეტი კი არაფერი არა სახელმწიფოებრიობა პრესა კონდეს ტელევიზია კონდეს განათლება კონდეს აბა მეტი კი არაფერი არა სახელმწიფოებრიობა აი ასე იწება ამას როგორც კი ეზღვარი გადავა მით უმეტეს არ დაგავიწყდეთ ორი მიმართულებით ვართ ოკუპირებული ხალხი ერი მართლა ხალხი ვართ ერი საღად და 2,800,000 კაცია გამოყრილი ქვეყნიდან და ასე დემოგრაფიულ გენოციდში რასაც ქართველები წავაწყდით ესენი ითხოვენ ამობრუნებას ჩვენი ემისი რა ქვია მდგომარეობის აგერ მე ადგებიან და ჩინელებს ჩამოასახლებენ ჩინელები მოითხოვენ მე აზერბაიჯანელები მოითხოვენ მე სომხები მოითხოვენ რატო არ მოითხოვენ რა მეგრელები თუ გააკეთებენ ამას ისინი რატო არ გააკეთებენ აგერ გიკეთებს შენი ქართველი ამას და აზერბაიჯანელისგან და სომხისგან მე რა უნდა გინდოდეს მე კიც მოხდა ნინო წმინდაში ის ფაქტი რომ სომხურ ენაზე ჩაატარეს სახელმწიფო ადმინისტრაციაში მერიაში სხდომა ამაზე მეტი ტრაგიზმი თქვენ წარმოგიდგენიათ სახელმწიფოსთვის რომ შეიძლება მოხდეს მე მაგალითად არ წარმომიდგენია ახლა გულახდილად გეტყვით ხო ბევრი ამას ირონიულად უყურებს მე არ უყურებ ამას ირონიულად მე ძალიან მკივა ეს საკითხი ძალიან სერიოზულად მკივა ეს საკითხი და ნაცვლად იმისა მიდიოდეს ამაზე სისტემატიური მუშაობა და განათლების დონემდე დაყვანა საზოგადოებაში რომ ეს არის სერიოზული მტრობა პირიქით მიდის აი მაგალითად რითი არიან დაკავებული ქართული ოცნების წევრები როგორ ჩარიცხონ სპორტსმენების ბიუჯეტში პირადად როგორ გადაცემ ფული მე როგორ ეს თემა დაატრიალონ ეთერში რა კარგია ქართული ოცნება რო ასე წაახალისა ეს ბიჭები ბიჭო ცუდი კი არა მაგრამ ამას რო უთმობ ყურადღებას ჯერეთ თუ რამის სიკეთის გაკეთება გინდა მიდი და ისე მიეცი მე ნუ გამაგებიებ ხო და მე მეორე თუ მაგებიებ ამ ყველაფერს და შენთვის სასარგებლოდ გამოყავს შენ რა кайხარი და წადი და აგერ ეს ჯგუფი აღმოფხვერი დათესე იქ ქართულის გამაძლიერებელი მიმართულება და მე დადექი და მე გავუკეთე ამას პიარი და მიიღე სახელმწიფოებრივი ზომები მაგრამ ეს რო გააკეთოს ეს ხო ბიზინევონიშვილის ტანში არ წავადა ეხა თავარია ბიზნეს ტანში წავიდეს ყველაფერი და საქართველოს არ მოტყლია დედის ტრაკი მაგრამ ლოგიკით აი გარიალობა ეს არის სრული ჭეშმარიტება ხა ვისაც გინდა გაუსწორე თვალი ვისაც გინდა თვალი არ გაუსწორო რა აი ეს მოღალატეები ჯერ ერთი თავდაცვამისტროში რომ მსახურობდი ეს არ დაწყებულა დღეს და გუში თავდაცვამისტროში რომ მსახურობდი 2010 წელი იყო ან როგორი თემა იყო იცი მინისტრი ახალაია იქ რო შეგეხედათ რომელი წელი იყო ზუსტად გეთ 2002 ხო ზუსტად ვერ ვიხსენებ მაგრამ მინისტრი იყო ახალაია ესე იგი ყველა პირობები ხუთი კაცი მთავარი თავდაცვის მინისტროში იყო მეგრული გვარის და დანიშნული ყავდათ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ კუთხური ნიშნით სპეციალურად იყო გაკეთებული აი ეს მოღალატეობრივი ჯგუფი მოგროვებული იყო და ზუსტად სამეგრელოში ქონდათ ის სამალავები, იმიტომ რომ იქ ეგულებოდათ ისეთი ტიპები, ვინც ქართულ კაცს წყვიას ესროდა. ანუ ეს არ ყოფილა ახალი ამბავი, ხო? და პირველი შეკითხვა რაც დამისვეს, ერთ გასაუბრებას სანამ გამომიშვებდნენ თავდაცვის სამინისტროდან, აი ამ პროჭების დაპირისპირების და დედის გულისთვის, შენო აქ თუ მეგრული ენა არიცოდიო და კომპიუტერი არიცოდიო, ეგ შენ რა გინდოდაო? ამათი დედა შევეცი ამათი რა. ჩვენ რო ამ ხალხს უნდა დავზდებდეთ და როგორც ექსტრაქციას უკეთებდეთ რა ჩვენი უსაფრთხოებიდან და ჩვენი ქვეყნიდან ეგენი გვიზიან სათავეში ამ დედაშევეცი აი ესაა რეალობა გამოვარდება იზურა მილიონების ქონება აქვს შეჭმული განა პატარა ფული კი არ მოძრაობს კაცო ამად ბიუჯეტში სერიოზული ფული ეს ხალხსაგლია ფული თუ არა ქვეყნის გასაფუჭებლად და სიტუაციის გასაფუჭებლად რო ქართველი ერი დაზიანდა სერიოზული ბიუჯეტი მიდის. შემიძლია ესეთი რაღაცები დავასახელო ძალიან ბევრი. და ვიღაცას გული დაწყდება შენ რას ლაპარაკო? აბა რავი ლაპარაკო? რავი ლაკარგია ბიძინა ივანიშვილი რა ყველაფერი გლატკა და დალაგებული რამშვენიერია და ასე ამ ასეთ რაღაცებს შევეხო. ხო თქვენ რო გესიამოვნოთ, ხო? თქვენ რო გაგიხარდეთ, ხო? მე ერთი პროკურორია ხან, მე ეს პროკურორი წავა მეორე მოვა გაისერნებს. მე მესამეს კუჭი ატკივდება იქ მნიშვნელოვანი საკითხები როა. მე ის წავა, მე სხვა მოვა და სიტუაცია არ იცვლება.
და ესე და ესე გადადის ეს ბოროტება ერთის ხელიდან მეორეს ხელში. კითხვას ვსვამ. ძალიან მარტივ კითხვას ვარ. რამდენი კაცი ხართ კიდე, ვინც ამ ედემიზორიას, ამ ვიღაცა ნათესლარ ბუკიას, ამ ჯუმბერ იზორიას, ამ ლევან იზორიას, ამ იურა ღვინჯილიას, აი ამ ნაბოზრების კომანდაში 100 კაცი რო ხართ, ვიცი? კიდე რამდენი ხართ? რამდენი კაცი ხართ? დასათვლელები ხართ თქვენ? მე მაგ ბაზა, თქვენი ბაზა, მაგრამ კიდე რამდენი გამოჩდით, ბიჭო? დაგვენახეთ. ვიცოდეთ, კიდე გაგვიზიარეთ თქვენი იდეები სამეგრელოს დამოუკიდებლობის შესახებ, ამის შესახებ, იმის შესახებ. და სვანებს თავი გაანებეთ რა თქვენ დედებს შევეცი. სვანებს თავი გაანებეთ. როგორ აკეთებენ პროვოკაციულად, იცი, თავიანთ გამოსვლებს ჩვენ მეგრელები კი არ ვითხოვ თუ ამასო, ლაზურ მეგრულ სვანური ენაო. და სახელმწიფო მოხაზეს თავის იმაში რა. თქვენ ვერ მანახებთ მე ვერც ერთ სვანს და სვანეთში ვერც ერთ კაცს. აი როგორ ამას ვეუბნები მე მთელ სამეგრელოს რა. რომელიც სვანეთის დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობდეს, სვანეთის ავტონომიაზე ლაპარაკობდეს. სვანს და ქართველს ცალ-ცალკე განიხილავდეს ცნებას, როგორც ერს. და ამის შემდეგ აქედან ქართველს ოკუპანტს უძახოდეს. ხო და მე გეკითხებით რა, თქვენ ღირსეულო მეგრელებო, ვინც ახართ კაცებო? აი ეს დედამოტყნულები როგორ გამოგეზარდათ გვერდზე და როგორ აძლევთ ასეთ ნაბოზრებს გამოსვლის უფლებას? ფუ, მე იმ ქართველის დედა შევეცი, მნიშვნელობა არა აქვს, ვისაც მეგრული ენა არ სიამოვნებს რო ლაპარაკობენ, ან თუნდაც ვისაც სვანური არ ლაპარაკობენ, არ სიამოვნებს რო ლაპარაკობენ. მარა ამაზე რავი ლაპარაკოთ? ამაზე რავი ლაპარაკოთ? როგორი ფორმულირება გაუკეთოთ ამათ საქციელს? ეს არის მეგრული ენის გამოყენებით ქართული ენის დანგრევის მცდელობა? მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო. რავი ლაპარაკოთ ამაზე? სეპარატიზმს, სეპარატიზმებს, სეპარატიზმი არ არისო ესო, მაგრამ ნუმდებო სეპარატიზმში ობრალსო, ეს ბიკი ყუფარია მეუბნება მართლა. თუთაშხიაში რო ბიკი ყუფარია მამაძაღლი, ეი ზუსტად იმნაირი. ასეთიო უზრდელიო, უზრდელი კი არა, სოლი გაქვს თავში ჩასარჩობი, შენ დედა შევეცი. სეპარატიზმიო ხანდახანო შეიძლება გამართლებულიც კი იყოს. გესმით რას ლაპარაკობს? სეპარატიზმიო გამართლებულიც შეიძლება რო იყოს. და ესო ევროპული ქმედება არისო. წადი ერთი, ხო კიდე გაგიმეორებ, წადი ერთი ესპანეთში და ბასკეტში მოითხო ის, რასაც საქართველოში ითხო. როგორი ევროპულ სტანდარტს შეეჯახები დამოკიდებულების ცენტრალური ხელისუფლებიდან? შენ დედა შევეცი მე და თქვენი 100 კაცი კიდე რამდენი ხართ? დათვლილი კი მყავართ, მაგრამ ხო არიან ისინი, რომლებიც ძალიან გარჩი ყავთ მაგ და არა ჩვენ? გამოაჩინეთ, გამოაჩინეთ, იმით რომ ქართული ოცნების ყობა დამთავრდება მალე. ესენი დიდი ხანი ხელისუფლებას ვერ შეინარჩუნებენ. და როდესაც მოხდება ის, რაც უნდა მოხდეს, თქვენ იქნებით დათვლილები. მე არ გაშინებთ არც გემუქრებით. მაგრამ თქვენ საქციელს აქ თავისი სამართლებრივი შეფასება და მაგას თქვენ ვერაცდებით, მინდა გითხრათ. მაგ მოღალატეობრივ ქმედებას და თქვენ, აი თქვენ ხო იძახეთ რომ პრორუსულები არა ვართო, იმდენ თქვენ დედა შევეცი მე. პრორუსული დამოკიდებულება არა გვაქვს და პრორუსეთიდან დაგეგმილი არ არისო ესო და ასე შემდეგო და ასე შემდეგო, ხო? საქართველოს რომელ მთავარ წმინდა გეგმაში არის თქვენი საქციელი, რომელ ქართულ წისქვილს ასხამს ეს წყალს? გამოდით, მითხარით, ყველა სიტყვას წავიღებ უკან, ყველა გინებას წავიღებ უკან. რას ემსახურება? და ახლა ის არ დამიწყოს ვინმე რა, მეგრული ენის გადარჩენა და მილიონზე მეტი კაცი არიან მეგრელები საქართველოს, ღმერთმა ამრავლონ. რა გადარჩენა უნდა მეგრულ ენას? ისე რომ რა გადარჩენა უნდა სვანურ ენას, კაცო? ამგან შიგ ხომ არა აქვს რა? წლების წლებია მოდიან და მოდის და ეს ჩვენი აბორიგენული ეთნოგენეზისური ყოფა არის ჩვენი შემადგენელი ცხოვრების ქართველების და ამას 1000-ნაირი იზორიას გაივლის ქართული ენა.
მეგრული ენა და სვანური ენა და იცხოვრებს და გადალა გადაგულახავს ჩვენ ყველას და ასეც უნდა იყოს და არ დაჭირდება ამას ვიღაცის მოტივად გამოყენება ჯერ რა ვერაგი უნდა იყო რომ ქართულ სვანური ქართული ენის წინააღმდეგ მეგრული ენა გამოიყენო და მე ამაში სვანური ენა მოგინდეს რომ ჩართო როგორი მტერი უნდა იყო იმ მიწის იმ ხალხის იმ კუთხის სადაც შენ გაჩდი და დაიბადე ეგ არის საქართველოს განათლების სამინისტროს ბრალი ეგ პირდაპირ დასაჭერია რა განათლების მინისტრები თქვენ თუ გონიათ თავდაცვის მინისტრზე ნაკლები ამოცანა აკისრია ქვეყანაში განათლების მინისტრ თქვენ ძალიან შემცდარ ხართ განათლების მინისტრ აი აკისრია უმთავრესი ამოცანა ვინც მიყურებს ძალიან ყველას ხო გააზიაროს ეს ვიდეო ბლოგი მოიწონოს იმიტომ ამას აქ არსებითი მნიშვნელობა რომ ბევრმა უყუროს რასაც ვლაპარაკობ დეტალურად ამაქ ჩემ გვერდზე გადმოცემული მე ამათი საქციელი კონკრეტული ფაქტებით და ვლაპარაკობ ამას იმიტომ რომ ამდენად ეს პრობლემა აქამდე არ ჩანდა აი ახლა გამოვლინდა როდესაც საქართველო დგას სერიოზული არეულობის წინაშე და იმყოფება თურგულენტობის ზონაში აი ესეთი გეოპოლიტიკური სიტუაცია არის საერთოდ ზოგადად ძალიან მძიმე ქვეყანაში და ამ არჩევნებს მოყვება სერიოზული დესტაბილიზაცია იმიტომ რომ ქართული ოცნება ავტოკრატიულად დააჯდა ხელისუფლებას არსად არ გადის და გამოდის გეუბნებით მე კიდე გიხსნით ამას არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო საქართველოს ჩატარებულ არჩევნებს არ ცნობს წარმოიქმნება სერიოზული არეულობის საბაბი დაიწყება შიდა დაპირისპირება და ამ დროს აი ეს ნაბოზურები რომლებიც აი სამართლებრივი შეფასების გარეშე ზიან ღალატობენ სამშობლოს და ემზადებიან არეულობისთვის თავის სახეს გამოაჩენენ მაშინ თავის სახეს გამოაჩენენ ზუსტად მაშინ, როდესაც ქართული ოცნება გადასული იქნება ხელისუფლების დაჭერით და დამტკიცებით. რუს და არა, გინდა თუ არა მათ არ ახავთ ალტერნატივა, აი მაშინ ამოიღებენ მიწიდან იარაღს. და არა მარტო ერთს, და არა მარტო ჩაფლუს და ჩამარხულს. ჯერ ლაპარაკობენ რბილად, თუ ამას რბილი ლაპარაკი ქვია, რომ სამეგრელო სახელმწიფოებრივი აღდგენის აქტი ეგ არის. ჯერ არ ვიცი მიაქციეთ ყურადღება თუ არა. როგორ აკეთებენ ამას, იცი? მარტო თვითონ კი არ უნდათ რო იყონ ამის ინიციატორები. სვანები უნდათ ამ ყველაფერში ჩართო. სვანები. სვანები. ვისეგულება საქართველოსში სვანებზე მამაცი ერთგული გაუტეხელი ღირსების მქონე ადამიანები. და ამათი აყოლიება უნდა თავიანთ მოღალატეობრივ საქმეში. არა ძმაო, ჩემ საყვარელ კუთხეს მეგრელებს მიმართავ. ეს არის თქვენი მოსაშორებელია ეს ღორიშვილები. რა უყო ახლა მე გულახდილად გეტყვით, მე გავიდე და ჩემი მეგობარი როა და წლებია რომ ერთად მეგობრობთ რა. მეგრელები არიან ის ბიჭები, დავდგედა ხა ამ ადგილისთვის ვაგინო. ეს თავში როგორ უნდა მომივიდეს, მე მოღალატე უნდა ვიყო. უნდა შევასრულო ზუსტად იქ გეგმა რა ბოროტი თესლით ჩადებულია ამათქმედებაში. ამათი ქმედება არის შიდა დაპირისპირების გაღვივება, შიდა მტრობის შუღლის წამოწევა, გაღიზიანების ფონის შექმნა და ეს ზუსტად ჰიბრიდული ომის უმთავრესი ამოცანაა, ესეთი მოქმედება. ეს ძალიან სწორად დაწერილი ტაქტიკაა თანამედროვე ომებში. ეს მეოთხე კლასიფიკაციის ტაქტიკაში შედის. ახლა ყველაფერს ვერ განმარტავ მე, არ ვლაპარაკობ დღეს ამ გლობალურ უსაფრთხოების განხილვას არ ვაწყობ, ხო? მე ვლაპარაკობ აი ამათ მანევრზე. ეს არის მანევრი. ეს არის მანევრი. და ამ ვინც ამის უკან არის, ის ვინც იმყოფება სტრატეგიულ დაზვერვაში და არ არის საქართველოში ნამდვილად, ხო? იმან იცის, როდესაც ეს პროცესი დამუშავდება, როდესაც აი ამათი ეგრეთ წოდებული განცხადებები, მიტინგები, ამათი გამოსვლები თავის საქმეს გააკეთებს, იმას სტრატეგიულ დაზვერვაში აუცილებლად ჩადებული აქვს ამის შემდეგ მოქმედების გეგმა. და როდესაც ეს მიაღწევს კულმინაციას და ეს იქნება ზუსტად კავშირში იმ გეოპოლიტიკურ მოცემულობასთან, რომელიც იქნება ზოგადად საქართველოს გლობალურად, ხო?
ის გამოიწვევს უკვე რეზონანს. და ამას ქვია აქცია, სადაზვერო ენაზე ჩატარებული აქცია, რომელსაც მე არა მოყვება გამოხმაურება და მივიღებთ მეორე აფხაზეც, მივიღებთ აგერ მეორე ცხინვალს და ასე შემდეგ. კიდე ერთხელ ვიტყვი. ჩემო უსაყვარლესო მეგრელებო, ვინც ახართ, ღირსებით, ჯერ როგორ რომელმა მეგრელმა დედამ უნდა აპატიოთ რა ამ ხუინჯილიას სიტყვა, აპატიეთ რა, ხუინჯილიას კი არა, იზორიას, ამ ედემიზორიას რა, სიტყვა, რომ მეგრელმაო დედებმაო ჩაიდინესო ყველაზე დიდი ღალატიო, საკუთარ შვილებს მეგრულს არ ასწავლიან, რომ სკოლაშიო ვიღაცამო ქართულში არ აჯობოს. ბიჭო, ეს არის იდიოტი რა, ეს არის იდიოტი. ჯერ ერთი ბავშვი რო იბადება რა, ბავშვი რო იბადება, იმას აქვს უნარი, ავტომატიური უნარი რამოდენიმე ენა ითვისოს. უნიკალური გარემო არის რა, რეგიონალური მდგომარეობა საქართველოსი და ზოგადად სახელმწიფო ენა ქართული. გეუბნებით ამას რა, ჩემი შვილი კაცო 14 წლისაა და ოთხენაზე ლაპარაკობს. კონდა მას გარემო და მიიღო ეს შესაძლებლობა. და რა პრობლემა არის, ვერ გავიგე. ისწავლო ენა დამწერლობის გარეშე, იმიტომ რომ არ არსებობს არც მეგრული დამწერლობა და არც სვანური. და ისწავლო შენი მშობლიური ენა ქართული. რა პრობლემა არის? შეგაწუხებს იქ დამწერლობის ტრანსკრიფციული მიდგომები, შეგაწუხებს იქ აქსონტირება, გამოთქმების ფორმები, თუ გონება გადავა სხვაგან, თუ ახალგაზრდა ადამიანისთვის, რომლის გონება ენის სწავლა არის არა მარტო ფუფუნება, ესა გონის გონების ფიზიოლოგიური ვარჯიში. ყველას უნდა უხაროდეს, თუ შენი შვილი რამოდენიმე ენაზე ლაპარაკობს. მე მაგალითად მიმაჩნია სვანი ბავშვი, რომელიც ლაპარაკობს სვანურად და ლაპარაკობს ქართულად, ან გინდათ ქართულად და მე თქვით სვანურად, და ასევე მეგრელი ბავშვი, რომელიც ლაპარაკობს მეგრულად და მე ლაპარაკობს ქართულად, გაცილებით წინ არის გონებრივი შესაძლებლობით, ვიდრე რიგითი ქართველი, რომელიც ლაპარაკობს მარტო ქართულად. ანუ ქართველი რა, რიგით სხვა კუთხის წარმომადგენელი, რომელიც ლაპარაკობს მარტო ქართულად. არის ამაში ლოგიკა. და ამას რა პრობლემა აქვს, ვერ გავიგე, კაცო. ვერ გავიგე, მე ამას რა პრობლემა აქვს რა? რა, ეს ხო ხელოვნურად არის ყველაფერი შექმნილი. ეს ხო ხელოვნურად არის ყველაფერი აფეთქებული და ეს ხო ამის გულისთვის ხო მიზანმიმართულად მიდის, ეს ამის როგორ გითხრათ, ამის ჰაიპირება მიდის, ანუ დარეკლამება მიდის. რომ ამ ყველაფაზე აქცენტი გაკეთდეს. პრობლემა გვაქვს. აღიარეთ, თქვენ დედამ მოტყნულება უშიშროების სამინისტროში. ვიღაცის დასჭა და დაჭერა და გაუბედურება კი არ მიხარია, ბიჭო. არის რაღაცა აუცილებელი ფორმები, სამართლებრივი წესით გასატარებელი, რომელიც უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ ვალდებულები ხართ, რომ გააკეთოთ, მაგრამ აგერ ახლა გულახდილად გეტყვით, გუშინ წინ ასე ქვია, უშიშროების მინისტრის მოადგილე ვიღაცა ბატიაშვილი გამოვიდა და ეცით რას ამბობს. ჩვენო მშვენივრათო ვიციტო საქართველოსიო რომელი ქვეყნის აგენტი ვინ არის, მაგრამ ჩვენ მაგას არ ვიჭერთო, იმიტომ რომ კონცერტებს არ ვაწყობთო. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, რაზე არის ლაპარაკი? სახელმწიფო უშიშროების მინისტრის მოადგილე, ვინცაა მაგას ცოტა ხანში ვიტყვი, მაგრამ რო აცხადებს იმას, რომ მე აგენტს არ დავიჭერო, ვინც ქვეყანას ძირს უთხრის, იმიტომ კონცერტად მიაჩნია ეს ყველაფერი. ახლა თქვენ დაფიქრდით რა, რომელ ქვეყნის სიძლიერეზე და საზოგადოებრივ აღმშენებლობაზე უნდა იყოს ლაპარაკი. ჩაძირულები ვართ, ბოლო დონეზე ვართ დასული. всё ამის იქით ფსკერია ხალხო, ამის ჩვენ ვართ ფსკერზე. ოღონ მართლა გეუბნებით ამას ყველანაირი იმის გარეშე, რა ქვია, პათეტიკის გარეშე. და ეს დედამოტყნული, ეს ბატიაშვილი ამის დედაშევეცი. მე საქართველოში რო ვიყავი, 1000 ის მქონდა ამოღებული მასალა ამის დაბოზვარ ცოლის სახელზე, გადა 7 ანგარიში გახსნილი უცხოური მანქანები, რამოდენიმე შეძენილი ფართები, სავაჭრო ცენტრები, სახლები, მიწის ნაკვეთები და მაგრეთ იშოვება საქართველოს უსაფრთხოებაზე, არა? კარგია ხო? კარგია ხო? კონების დაჭერა ხელში
კარგია ხო? ქართული ხალხის გაუბედურება რა. მალადეც მაო. მაგრად გაგიქაჩიათ, მაგრად მიიღწევიათ. კიდე რას დაგავალებთ, თქვენი პატრონი ივანიშვილი? კიდე სადამდე მოგთხოვთ წასვლას? არა, მართლა მაინტერესებს. საით უნდა წახვიდეთ, იმის გვერდ წკერია. წკერია, გერა რომო არჩევნების პერიოდი კიდე რას დაგავალებთ? არა, იქნება შემდეგი აქცია. შემდეგი აქცია იქნება ქართველი ერის ერთმანეთზე დატაკების აქცია. ეს არის ბოლო გაჩერება, ხო? ქართველი ერი უნდა შეეჯახოს ერთმანეთს, რომ მე არ ვარილაპარაკოს ვიღაცა მიმონიშვილზე ცუდი. მე გამოვა წმინდა ბიძინა და იტყვის, რომ დაიიყოს მშვიდობა და მე გავწირავ ამისთვის ყველაფერს და მე გავიღებ ამისთვის ყველაფერს. და გააკეთებს რამოდენიმე კონტრტრიუკს, დავესესხები, როგორც უყვარს ეს ტერმინი რუსული, მაგის დედა შევეცი მე და გამოვა წმინდანი. და მე ადგება ეს პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები ირმა ყლინაშვილი, ეს თარხან ტრაფხან მოურავი და ხატს დაწერენ და ბიძინა იქნება ქრისტეს როლში, ღმერთო მაპატია ამ კრახელობისთვის, მარა ესე უნდა თქვა, ესაა ჩვენი რეალობა, ხო დაწერეს იქ ხატები, კაცო. მორგოშია ეყოლება თქვევით განმადებლებელი და ესა რა ქვია, თარხანა იქნება მაკურთხეველი ხელით. მეფე დავითის ალაჰის ქრისტეს შთამომავალი. სადამდეა ბიჭო ჩაძირული საცოდავი საქართველო. ჩემ დროს აი გულახდილად გეუბნებით, მე ბავშვობა გავიარე მძიმე 90-იანებში, ხო, ომი ქონდა სახელმწიფოში და შეტაკებები და სად იყო დენი ლამპის ჭრაკი ლამპის შუქზე და სანთელზე ვკითხულობდი ციგნებს, რო გვინდოდა რა კითხვა და სწავლა ხერხდებოდა ამ პერიოდში, მაგრამ პატრიოტიზმი იყო უფრო მეტი. დღეს არის პატრიოტიზმის შიმშილი სრული ქვეყანაში, კაცო. ის თაობა, ჩემი თაობა, ჩემი თაობა დაკარგული თაობა არის. და ახალგაზრდა თაობა არის თავისუფლებაში დაბადებული თაობა. მაგრამ როგორი თაობაა, იცი, რომელსაც საკუთარ ერში დასაყრდენი არ აქვს. გულახდილად გეუბნებით ამას, თითეულ თქვენგანს ვეუბნები ამას, რომ აი თუნდაც იმ ფეხბურთელების თაობა შეხედეთ. ესენი თავისუფლებაში დაბადებული ხალხი, მაგრამ რომელს დაეყრდნენ? აი ქართველი ერის სახე აჩვენეს ამ ბიჭებმა, მაგრამ ხედავთ რა მოხდა? მივიდა ივანიშვილი და ჩადო ფული მისი მინძური და ამდენი ადამიანის სენტიმენტი შებრუნდა სხვანაირად, ხო? ძალიან მძიმე ასახმელია, როცა ადამიანს აქვს იმის უფლება მიცემული ერისგან, რასაც უნდა, სადაც უნდა, როგორც უნდა ისე იყიდის. არ შეიძლება დღეს შენ საყდრისი დაანგრიო, არ შეიძლება შენ დღეს ოქროსაბადოს აჯდე და მერე გამოხვიდე და ერის სენტიმენტები იყიდო ქუჩაში. არ შეიძლება ამის გაკეთება რა. არ მინდა რა, მე მინდა მქონდეს სახელმწიფო. მე მინდა მქონდეს სახელმწიფო, მე არ მინდა ვიყოფ ვიღაცის პიროვნული მადლიერი რა. იქნება ეს ივანიშვილი, სტრახანიშვილი თუ ვინც იქნება რა. ბორეა, არ მინდა რომ ვიყო შენი მადლიერი, მე მინდა ვიყო ჩემი სამშობლოს მადლიერი. მე და ნებისმიერ ქართველს უნდა ასე იყოს. მინდა იყოს კანონი, იყოს სწორხაზოვანი ორთოდოქსული მიმართულების კანონი და ყველა პატივს ცემდეს ამას, ამ კანონს. ყველა ვიყოთ კანონთან მიმართებაში სწორი, ვალდებულებები გქონდეს სამშობლოს წინაშე, როგორც პატრიოტული, ისე მოქალაქეობრივი და იქ მთავრდებოდეს ყველაფერი. მე რატო უნდა ვიყო ბიძინა ივანიშვილის მადლიერი? მე არ მისმის. სახელმწიფო რო არსებობდეს დღეს, ხო და მოქმედებდეს დაწერილი წესით, რასაც კონსტიტუცია ქვია, იმ ანტიკონსტიტუციურ ელემენტებს ხო თვითონ აღმოფხვიდა. და ვინაძლევს უშიშროებას პოლიციას იმის და შეკვეთას, რომ ამ ადამიანებს შეუქმნას ესეთი სასათბურე პირობები იმაში ჩვენ ერში? არა, სვამ ამ კითხვას, კაცო. რას ქვია, არ დავსვა მე, რა მინდა ეხა ვიღაცა გამოყლებებულ ბუკიას იმას ველაპარაკო იზორიას და ვიღაცა ბუკიას თუნდაც, ხო? შექმნას თავისი მუტუ ტელევიზია და ილაპარაკოს იმ მუტუ ტელევიზიაში, მარტვილის ტელევიზია, ტურისტ ტელევიზიაცა. რაც უნდა ისთქვას, რაც უნდა ისაკეთოს, როგორც უნდა, როგორც ამბობს, ხო? კანონი თუ არის, მოვიდა კანონთან შეუსაბამობაში, მოკიდებს იმას პიროვნება კი არა, კანონი ხელს. და ამას შეხედავ სხვა. მიხვდება რომ ეს ასე არ ხდება, ძმაო. ან კანონის შიში და ტერორი იქნება ქვეყანაში, ტერორი არის შიშს ნიშნავს,
სიტყვა ტერორი უნდა იყოს სახელმწიფო კანონის ტერორი და არა ბიძინა ივანიშვილის ტერორი. ესეა რა. გეუბნებით. კიდევ ერთხელ ვამბობ ამას რა. არ შეიძლება ამ დონეზე რეგიონალური კუთხური ინტერესების წამოწევა ისეთი ფორმით, რომ ეს დადგეს შენ სამშობლოზე მაღლა. ეს არის ხალატი. პირდაპირ ვიტყვი ამას რა. რა, ვინახართ, რომელი მეგრელი არის იმაზე მაღალი და დიდი ადამიანი, როგორ ძუად გამსახურდია იყო. გეკითხებით, რომელი ხარ, აი რომელიც მიგაჩნიათ თავი, რომ საქართველოსთვის მაგაზე მეტი ვინმეს გაგიკეთებიათ. ჯო, კონსტანტინე გამსახურდიამ რა უთხრა აფხაზებს? იმ ენის დედავატირეო, რომელი ენის ერის ენის დამწერლობის შემქმნელი ცოცხალი არის. ჯო, ისე არ მოგივიდეთ თქვენ, თქვენ გამოყლებულებო, თქვენ მაგ ვინც ახართ ეს? შექმნილი მოღალატეთა კავშირი რო ხართ ეს? იზორიები და ასე შემდეგ და ისე? აი მეცნიერს არ დააწერიო თქვენ მეგრული ენა? ქართული ენა რო არ არსებობდეს, რა ენაზე დაწერდით? რა ენაზე დაწერდით? ჩამოდით რა ძირს, ჩამოდით რა. იქონიეთ ზღვარი. იქონიეთ ზღვარი, კიდე ერთხელ გეუბნებით, იქონიეთ ზღვარი. საქართველოში პატრიოტი ბიჭების დეფიციტია. ზოგი ციხეში იქნა ჩაგდებული, ზოგი დევნილი არის. ზოგი სხვადასხვა პრობლემას შეატაკეს. ქართული ოცნების ერთ თავარი მიზანია ნებისმიერ ქართველს დაუკარგოს პატრიოტული ბრძოლის უნარიანობა. ეს მათი თავარი უმთავრესი ამოცანაა. მათი მთავარი ამოცანა არის პირადი კეთილდღეობა. იქ დადონ ფოტოები გაავრცელონ კალაძე აგერ ივანიშვილის შვილთან, იმას უფროს ვერაჩენს, ახლა ეს ბერარუა, იმან დიდი ჩაიჯვა. და ახლა ეს პატარა ნაბიჭვარი ყავს გამოგდებული, ეს თეთრი მაიმუნი. იმაში რა ქვირულში, როგორ გადახვიეს გერმანიაში ხელი, როგორ დადიან რა მსოფლიო ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატზე და აი მაგარი ბიჭია რა და ამას უნდა უყუროს ერმა და უამრავმა გაუბედურებულმა ოჯახმა საქართველოში. და ვიღაცა მე ამგეს ოჯახებს და დედის მუტოს რო შეაგინებს პრეტენზია ექნებათ. ლაპარაკობ ისე როგორც მიმაჩნია სწორად და როგორც იმსახურებთ თქვენ. არ მოგწონთ კი ბატონო, ყველას თავისი თქვენი გზა გაქვთ რა. აქეთ თურქეთია შემოსული ნახევრად აჯარაში. შეხე დააიღეთ ბიჭო, საქართველოს რუკა უამრავმა. შეიძლება არც იცი სადაა გეოგრაფიულ ან პოლიტიკურ რუკაზე. შეხედეთ. შეხედეთ პოლიტიკურ რუკაზე. შეხედეთ რეგიონების მიხედვით რა გამოწვევებია ქვეყანაში. ძალიან მარტივად. აგერ აჯარა შეხედეთ და თურქულ ინტერეს შეხედეთ. პირდაპირ რო არ მოდის და არ გვასობს ხეს და არმია ქ ტერიტორია ესე არ არის რა. თურქეთს სხვა ინტერესებია გაჩენილი. თურქეთი იბრძვის თავისი ენით, თავისი ფინანსური რესურსებით, თავისი მიმზიდველობით, ეკონომიური მიმზიდველობით. ნახევარი აჭარაზე მეტი, ნახევარ აჭარაზე გამ დელი საქართველოს ამის. თუ მე გარბის, გარბის თურქეთში, იმიტომ რომ იმუშაოს და რაღაცა ელემენტარული შეიტანოს ოჯახში. ამისთვის თურქეთი თავის კონტრიბუციას ითხოვს. ესაა თურქული სერიალები. ეს არის მისთვის რა, ბევრს არ მოეწონება, მაგრამ ფაქტია რა. საქართველოში მუსულმანური რელიგიის გაძლიერება. ყველა მუსულმანს შემოელოს ჩემთან, მე მეგობრები მყავს მუსულმანები, ჩემ ჯარისკაცებს მე ბევრჯერ მეჩეთში წამიყვანია ისინი, რომ იქ ელოცოთ და პატივისცემა რელიგიების მიმართ. მე ვარ ძალიან შემწყნარებელი ადამიანი და ყველა რელიგიას პატივისცემი. ყველა რელიგიას და არა სექტას. მაგრამ თურქეთი ახდენს რადიკალური ისლამის სახალისებას საქართველოში. ეს არის სერიოზული პრობლემა. და აიღეთ აგერ რა შედეგი ამ ყველაფრის, ამას ხო მონიტორინგი არ უკეთდება რა. აგერ ქართველმა ბავშვებმა ამ თურქული სერიალების მაყურებელი თურქული სახელები იციან, ვიდრე ქართული უკეთესად კაც. უკვე შეიქმნა სენტიმენტები მათთან მიმართებაში. სწორი ანალიტიკით მიდის იმ ქვეყნის დაზვერვის სამსახური. შენ გითხრის აგერფეს, შენ არ აქვს დაზვერვის სამსახური, მე იმ ქვეყნის რაბრალია. ელოდება დიდ გეოპოლიტიკურ გადანაწილებას, რომ ადგეს და შეიხვილიფო საჭარა. რა ვერ არ გააკეთებს და გაუჭირდება? აგერ თავის რუკაზე ქონდა ბათუმი შემოხაზული. რა რა აქ? ცოტა ქვევით?
წაღებული ტერიტორიები, ახლა ქართული ისტორიული ძეგლები რომელ მიზაზია, გეკითხებით. და არ გააკეთებს ამას თურქი? თუ რა? მათი ძველი ხალხური ანდაზა არა, თურქული ძველი მტერი მოყარე და არ გამოგადგებაო. დაფიქრდით ამაზე. აჭარასთან ეს უბედურება ტრიალებს. აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან წოდებულ ცხინვალთან საერთოდ არაფერს არ ვლაპარაკობ რა, რომ მოუნდათ იქედან 10 წუთში გადაგვიკეტავენ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს. რამდენ კილომეტრია საზღვარი? მანქანიდან რო გადაციო ხელს მიადებ. ცენტრალურ მაგისტრალიდან. ახლა გვაკდა რა, ამგენმა დაიწყე შხურტული ანტიქართულად. და ეს იქნება მისაღები. არა, ბატონებო, ეს მისაღები. არა, ეს მისაღები. ესაა დიდი პრობლემა. ყველას ვინც უყურებს ამარხს კიდევ ერთხელ მოუწოდებ, მოიწონოს ეს ვიდეო ჩართვა. გააზიაროს და სხვასაც მისცეს იმის საშუალება, რომ უყუროს, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით სერიოზულ საინფორმაციო ომის პირობებში, სადაც ინფორმაცია არის დახურული. და ესეთ ინფორმაციას ან არ მოგაწოდებენ, ან ამაზე ლაპარაკი არ წავა. ყველა ეგრეთ წოდებული მედია საშუალება არის პოლიტიკური ტრიბუნა საქართველოში. რა რატო გიქვირთ, რომ ვიღაცა გამოსირებულმა ირაკლი ბუკიამ შექმნა ტელევიზია, მარტვილის ტელევიზია, მუტუ. არა, ამას მე კარაგმულად ვამბობ. არ ვიცი, რა შექმნა ტელევიზია, შექმნა თუ TikTok ვიდეო შექმნა თუ რა შექმნა, არ ვიცი. საერთოდ ბიჭო, უშიშროების სამსახურები, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურები. იმას კი არ ნიშნავს, რომ ვიღაცისთვის საფრთხეა, მაგრამ ამ ყველაფერს ანალიზს უნდა უკეთებდეს, ხო? ამ ყველაფერს უნდა უჯდეს, მას გვერდზე რა ხდება, როგორ სინთეში იმყოფებიან სხვებთან, ვისთან რა კავშირები აქვს, ვისგან რა დავალებებს ღებულობენ, ვინ არის ის საზოგადოება, რომლებთანაც მათ რომელიც ას მოღალატეობრივი ჯგუფთან ბუმში იმყოფება, როგორი საკითხები ჩემოდიან საზოგადოებაში, როგორ შემაშფოთებელ ინფორმაციებს იძლევიან. აბა შენ რისთვის იღებ მაგ ხელფას, ბიჭო, როზიხარ? გეკითხები, აი მუშიშროების მინისტრს ვეკითხები, მუშიშროების განყოფილებს, ანალიტიკური სამსახურის უფროსებს ვეკითხები. აბა რისთვის ახარ ეგ? მარტო რომ გამოდგე და გაიცინა ვიმა გამაყლებული? არ არის ასეთ, მო? არ არის ასე, ასეთმა დამოკიდებულებამ, ასეთმა დამოკიდებულებამ მიგვიყვანა ჩვენ საქართველოს ორი ძირძველი მიმართულების ოკუპაციამდე. და ქართველი ერი აღმოჩნდა მსხვერპლი ამათი ძალადობისა. და მე ისე გამოვიდა, რომ ჩვენ გამოვედით მოძალადეები და დღეს ჩამჯდა რა ეს ნაბოზვარი ურაღვინჯილია ვიღაცა. მე რა უნდა უთხრა იმაზე მაგრად, რაც მაგას ლევან ღვინჯილიამ უთხრა? მე რა უნდა უთხრა მაგრად? და სწორად. გინდა ლინგვისტური შეხედულებით და გინდა თუ გინდა კაცური შეხედულებით საკუთარ მოგვარის გაცა ისეთი პასუხი, როგორიც იყო საჯირო. ცუდია თუ ნანახი არ აქვს, მაგრამ ანალიზი გაკეთება შეიძლება. ანალიზი კეთება ასეთი. ესენი არიან ქვეყნის მოღალატეები და ქართული ოცნება თავისი უშიშროების სამსახურით იმყოფება ამათთან კონტაქტში, კოლაბორაციულ კონტაქტში და ახალისებს საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ ასეთ შეგნებულ ღალატს. მე მაქვს თხოვნა ნებისმიერი თქვენგანის მიმართ, მე მაქვს თხოვნა ნებისმიერი ქართველი ადამიანის მიმართ, ვინც მოისმენს ამ ჩემს გამოსვლას, რომ გააგებიოთ ყველას, აბსოლუტურად ყველას, რომ არიან საქართველოში ისეთი დაჯგუფება, რომელიც ითხოვს სამეგრელოს სახელმწიფოებრივ აღიარებას და მეგრული ენის გაძლიერების მოტივით საქართველოს საწინააღმდეგოდ მოქმედებს. კონკრეტულად რა ზუსტად გეტყვით, აგერ რა ხდება? გამოვა ეს ღვინჯილია, მოითხოვს ამ სამეგრელოს დამოუკიდებლობას, უკვე ითხოვს. აქედან გამოვა ეს იზორია და მოითხოვს მეგრული ენის წინწამოწევას და რეგიონალური ენად ქცევას და იქეთ ვიღაცა დაუძახებს, მე რაღაცა თუ თავარი ენა არ არისო, რეგიონალურს მაინც არ გვაძლევენო? ამგენმა უკვე ქართული ენა ტუალეტში ჩარეცხეს. და всё. სახელმწიფო გვაქვს, ტერიტორია გვაქვს, ამ მარგალუნა არისო, აგერ რომ მარგალუნაო, ესო ჩვენ ტერიტორია, ჩვენო არ თუ მარგალებიო, ესენი არიან მარგალუნაო,
ჩვენი მშობლიური ენა არისო მეგრული. აი იმეგრელის დედას შევეცი, რომელიც ქართულს არ უძახის მშობლიურ ენას და ესე აფურთხებს ჩვენს ენას, ენას რომელიც რეგიონალური თვალსაზრისით კი არა და გეოპოლიტიკური თვალსაზრისით კი არა, მსოფლიოში უნიკალურია, კაცო. და ზუსტად ქართული ენის საწყისებში იყო ის სვანური ენა, ის მეგრული ენა, ის ლაზური ენა. ეს ბაზისური წარმონაქმნი არის ქართული ენა ზუსტად ამ კულტურის, ამ შემოქმედებითი სინთეზის. აბა როგორ? აბა რანაირად? ბჭო, ფარნავაზის პირველი გვერდში მდგომი ქუჯიერისთავი არისო? არისო ქუჯი მაშინ ფარნავაზე ძლიერი? ხო და რატო გადაწყვიტა, ისტორიულ ფაქტს ვალაპარაკობ, ხო, რატო გადაწყვიტა მაშინ ქუჯი ფარნავაზის გვერდში დგომა და რატო დაიყენა თავი ფარნავაზზე დაბლა? რო არ ყოფილიყო ქუჯი ფარნავაზი, ხო თავის გეგმებს ვერ განახორციელებდა? ეს ხო რეალობა, ეს ხო ისტორიული მომენტია, რადგან თქვენ გიყვართ ისეთ ისტორიაში გეთ ლაპარაკი, ხო? და ახლა მე აი ამ მოღალატეობრივ ჯგუფს ვეონე, მე თქვენ დედას შევეცი რა, ქუჯიერის თავზე დიდი კაცები ხართ თქვენ და პატრიოტები ხართ თქვენ თქვენი რეგიონალური კუთხის, ენის, ერის და კულტურის. და რა წერია იქ, და რა იხსენებოდა ენა ქართული, შინა თვინიერ ქართულისაო, რო ანუ თქვა იმან განარცო ენა ქართული, ხო წაგიკითხიათ ეს ფარნავაზე რაც არის ნათქვა და რაც წერია იქ. არი ასეთი უტვინოები მე მიზახის უტვინოს ეს გამოყლებული სარაკუბო, ხო ხო ზუსტად ასე ვიტყვი მაგაზე. ეს იზორია რომ აი ენი ტიტვია აი პეტერე ნატამალი არ გიდევს თავში მე მეუბნება და ამას ვერ უყურებთ თქვენ დედაატირებულებო, ამ მოცემულობას ვერ უყურებთ. მე ხა ამაზე რატო ვლაპარაკობ იცი? ამაზე იმიტომ კი არ ვლაპარაკობ რომ ვიღაცა ბუკიას, ვიღაცა იზორიას, ვიღაცა გამოსირებულ დაჯგუფებას რაღაცა იქ რაღაცა პასუხზე, მარა კიდევ ერთხელ თავიდან ბოლომდე ვფატრავ საქართველოს მოღალატეთა კავშირს სახელმწიფო უშიშროებაში და ივანიშვილის მანკიერ რეჟიმს. აი ესა სიმართლე, ეს არის სიმართლე. არიყო ივანიშვილი, იყო სააკაშვილი, ჩაათრევდა მის აგენტ ნაბუზვარ სანდრას, ამღერებდა მეგრულად ნანა მანა დიდო უნანა, ხიბლავდა ამ გამოყლებებულ ტიპებს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ლაპარაკა, პრეზიდენტის ცოლია, მეგრულად მღერის, გააღვივებდა იმ კუთხურ ეთნოსურ პრობლემებს. აუ ვინ თუ არა ჩვენი მიშა გრიშა გადამრჩენელია, ეს სიტყვა და ბებია მყავდა ლაზი მეგრელი, ის ასე იზია, მუსვებდა ხელს ქართულ პრობლემებში. ქართული პრობლემებია, აბა მიხელ ზაგაშვილს კი არ წაუღია მაიამის დაჩაზე. პრობლემა ჩვენ დაგვრჩა. და ეს პრობლემა იცვლება ხელისუფლებები, მაგრამ არ იცვლება ჩვენი პრობლემები, ქართველი ერის პრობლემები. და ვიღაცას მე სიმართლე არ მოეწონება, აბა რაზები, რაზი არის ლაპარაკი. რაღა ამას წინათ მქონდა რა ამ თემაზე ლაპარაკი. რო შევხედი ამ საზიზღრობას და რამდენ მეგობართან დავრეკე, რომელიც მეგრელები არიან, არ ვიცოდით რომ ეს დედამოწყვლები ესეთი მართლა არის, არ ვრცელდება ინფორმაცია. ასე მიზანმიმართული ინფორმაცია არ იკრიბება და არ ვრცელდება. როგორ აკეთებენ, იცი? ამას ქვია ჭადრაკული მეთოდით ინფორმაციის დადება. რომ იმ სივრცეებში აზღერებენ, სადაც მე ეს პროვოკაციის სახით იქნება გამოყენებული. ვარა გლობალური ფორმით ამან რომ იყოს შეხედულება თავის ფორმით, ხო? ნამდვილად მოუწეთ პასუხის გასცემა, რა თქმა უნდა. არ არის საქართველოს მოვალდებულებები აიო, რისი ვალდებულებები აიო? რისი ვალდებულებები აიო? იმისი რომ მეგრული ენა იქნება სახელმწიფოებრივი ენა. და თქვენ იქნებით ამ მეგრული ენის მეგრულ ენაში გადაცმული ნაბოზრები ჩვენი სახელმწიფოებრივი დანგრევის და ჩაშლის მოტივი. ჯერ ერთი აი ეს ხო გასაგებია, ეს ბუკიები და ეს ღუნჯილიები და გამოსირებულები რა ვინც არიან რა, გვარზე კი არ ლაპარაკობ, მაგრამ გვარში მოძებნილ მოღალატეებზე. და იქეთ ელაპარაკებიან იაგო ხვიჩიას და გირჩელებს, აუ ის ძალკე პრობლემა არის კიდე რა.
ეს იაგო ხვიჩია, არავინ არ იფიქროთ, რომ ნაციონალური მოძრაობის კლიშეა. ის უბრალოდ ნანაცარი ვირთხარი, გამოსული იქიდან ივანიშვილის ტრაქში შემძრალი კოცი, თავიდან ბოლომდე ტიპი არის კოცების პროვოკატორი. აი პატარა ბიჭუნა რო ყავთ რა, ხელის ბიჭი, ჩვეულებრივ ისეთი პროვოკატორი არის. ეს იაგო ხვიჩია. და ამას იმაში წელს პირდაპირ ლაივში ეს ირაკლი ბუკია, ტელევიზია მუნტუს შემქმნელი. ანუ მეგრულიანა სომიენიჭებაო თუ არაო სტატუსიო სახელმწიფოებრივიო და რეგიონალურიო მეგრულიანა და ის უცემს იქედან ხვიჩიას ცემს პასუხს ბუკიას ამგენის დედა შევთხარე ორივეს მეო კაცო შენ დაპირება მოგეციო მე შენ დაპირება მოგეციო რა როგორც ხო ჩვენ მოგვეცემაო ესო საშველებაო იმ წუთაზო სახელმწიფოებრივ დონეზე ამწევ თუ ამ ამბებსო ა ბუ ის ერთი აძლევს მეორეს დაპირებას, რომ ერთი მოღალატე, მეორე მოღალატეს აძლევს დაპირებას, რომ ყველაფერი კარგად იქნება, საქართველოს რო ჩაიძირება. აზია ლაბარაკი, ეხა ვიღაცა ბუკიას და ღვინჯილიას და იზორიას სოროში გამოეკიდება უშიშროების სამსახურგერა, აგერ პარლამენტში მოღალატე უზით, ბიჭო, მოღალატე უზით, იაგო ხვიჩი ამის დედა შევეცი, ქართული ჯარის მტერი, უზით სათავეში, ქართულ ოცნებას და ამ ბანდას. და აღა მე გამოვდივარ და რაღაცა ისე გამომდის, რომ ეზოთერიკულ რაღაცა ღირებულებებზე ლაპარაკობ და რაღაცა თემებზე, რომ მივლი იმ სახელმწიფო იმუშავებს და ამგეს გაანეიტრალებს. მოღალატე უზით პარლამენტში, კანონდებლად. აქ ვიღაცამ დაწერა შენი ჭირიმე რა ლაზარე როდისო იქნებაო ისო რომ ჩავათო საქართველოსიო როდესაც მაგი იქნება მე შემიძლია ერთი დაპირება გავცე რა თუ ოდესმე მაგი იქნება და მაგას შევძლებთ ჩვენ ღირსეული ქართველები ჩვენი სახე და ღირსება დავიბრუნოთ მე არა მაქვს პოლიტიკური ამბიციები მე არ მსურს პარლამენტში ჩდომა მე არ მსურს თანამდებობაზე ყოფნა მე აბსოლუტურად მეყოფა ეს პლატფორმა სოციალური და საზოგადოებრივი მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ეს კოლექტიური მოღალატეები ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის ეს იაგო ხვიჩია ეს იზორიები ეს მიგის ქარდავები ახალაიები ახალაიებთან მიმართულებაში მე კიდე ბევრი სალაპარაკო მაქვს აბრო და ამ ლაივში ვერ ჩავედები და ეს იურა ღვინჯილიასნაირი დედა მოტყრულები ძალიან დიდი ხნით ამოუკეტო ქართულ მართლმსაჯულებაში შესაბამისად თავიანთი ბრალის მიხედვით და ეს უნდა გახდეს სამაგალითო მისთვის ვინც ქართულ ენას, ქართულ კულტურას, ქართულ საზოგადოებას დაემუქრება. ეგრეა. და გასაგონად ვიტყვი, აგერ რანაირად პოზაში და ზარ უნდა დაჭრათ რა. რას ვიტყვი, იცი? არ არსებობს სამეგრელო ქართველი კაცის, ქართველი ერის, ქართული ღირსების გარეშე. და არ არსებობს საქართველოს მეგრული ღირსების, მეგრული კაცის, მეგრული ენის გარეშე. აი მტრებს, ვინც შეეცდება აი ამ ჩემი გამოსვლის გადაყვანას ინფორმაციაში, რომ შენ მეგრელებზე ცუცამ. აი ამ ნაბიჭრების მიმართულებით ვიტყვი, ვინც ამას გამოეკიდება, რომ აი რა შენ მეგრულზე ამბობ ცუც და მეგრულზე ამას იყენებ, რომ მეგრელებზე ცუდი თქვა. აი იმ ნაბიჭრების გასაგონად ვიტყვი ამას რა, არ არსებობს საქართველოს მეგრული კაცის, მეგრული სიტყვის, მეგრული კულტურის და ღირსების გარეშე და არ არსებობს სამეგრელო ქართული კაცის, ქართული ენის, ქართული კულტურის და ქართული ღირსების გარეშე. აქამდე ჭურში იჯექით, ვერ ხედავდით ამ პრობლემებს? და შენ სად იყავი, სირგო? სირგო ბანძაზე მეუბნება ამას. შენ სად იყავი, ჯიგარო? მე თუ დაინახე, შენ რატო არ გადამისწარი, წინ და რატო არ ილაპარაკე ეს ყველაფერი? მაშინ გამაგებია, შენ სად იყავი? მე როცა შევნიშნე ეს, როცა დავინახე. მაშინ ავდექი და ჩემი სიტყვა და ჩემი სათქმელი ვთქვი და შენ სად იყავი, სირგო?
შენ გამოდიხარ და მე მიგებ შანს, სად ვიყავი? აქა ვარ. და შენ თუ ხარ, მაგ სადა ხარ? აი რა უნდა ველაპარაკო, რა ზვიად გამსახურდიაზე წერს ცუც, რა ზვიადმა წამოიწყო. აი ზვიად გამსახურდიას საფლავის მტრის ღირსი არ ახარ თქვენ აზილები. ზვიად გამსახურდიამ თავგანწირულმა ერისთვის კაცმა შეცდომები ყიილება ყველგან იყოს და ყველას კონდეს. მაგრამ ეს ადამიანი ხა თავისი ცხოვრების წესით, თავისი თავგანწირვით რა არის ჩვენ მისამბაზი ხათი უნდა იყოს. პირდაპირ გეტყვით რა. აბა ვისი ხათი უნდა მქონდეს სახლში? გახატება და გაკერბება არავისი არ მინდა, მაგრამ ხატა დამსგავსად თუ არ გავიხადე ჩემი ზვიად გამსახურდია, ხო, ჩემი ეროვნული სიწმინდის. აბა ვინ დავით არხარ მოურავი და იმაინაშვილის ხატი დავგინდო სახლში? კი, არის მერაბი და ზვიადი არის ჩემი ქართული იდეის შემოქმედები. არის, ნამდვილად არის და მე მივესალმები ისეთ საქართველოს, სადაც მისი შემადგენელი ელემენტები, დაწყებული სპორტიდან, დამთავრებული ჩვეულებრივი რიგით კაცამდე, ხო? ისე კი არ იქცევა რა ორმაგი სტანდარტებით, ვიღაცა კაშიამ რო იკადრა, ჯერ მეტრაკეების დროშა დაიხატა ხელზე და მერე წმინდა გიორგი. ესე კი არ იქცევა. არამედ გულით და სულით ქართველი. და როდესაც მე ამ დონეზე მივალ, ანუ მე რიგითი ქართველი, არა კონკრეტულად ჩემზე, არამედ ვამბობ მასაზე რა. და მივხვდები რომ ზუსტად ეს არის გამოსავალი ამ სიტუაციიდან რა. ერთგულება, რწმენა, პატი ურთიერთ პატივისცემა, თანასწორობა. ხო? თუ მე აი ამ ყველაფერ ნიშნავს დავიჭერ საზოგადოებაში და დავიკავებ, ხო? მაშინ მე ჩავთვლი რომ მე ჩემი მისია მივაღწია და გავიტანე და გავაკეთე. რა თქმა უნდა, მე სხვისი რაღაცა ლაპარაკი რო უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს. მე ქართველს მეშლება ტოლერანტობა? მე ქართველს მეშლება სხვისი ერის და სარწმუნოების მიმართ პატივისცემა? არ მეშლება, რა თქმა უნდა. ამიტომ გამოვდივარ აქედან, ყოველთვის როცა გამოვდივარ მე ამ ყველაფერზე ლაპარაკი. სამწუხაროდ არიან ადამიანები, ვისაც საკუთარი ქვეყნის ისტორია არ აქვს შეგნებული და რა უნდა ველაპარაკო იმასე, რა ქვია. არის ძალიან დიდი განსხვავება. შინაა დაინახავ ამ განსხვავებას, ან არ დაინახავ ამ განსხვავებას. დამოკიდებულია ეს პირადად ჩვენზე, როგორ შეძლებ შენ ამ რეალობის აღქმას. თუ გინდა დაინახავ ამ რეალობას, თუ არა და აი სახარებაში აქ ნათქვამი უფალს ბოლო ჟამსო თვალები ექნებათ და ვერ დაინახავენ და ყურები ექნებათ და ვერ გაიგონებენ. აი ესეთ ტიპებზია აქამდე ეს ყველაფერი ნათქვამი რა. აი სხვა რეალობა ვინ მოგვაწოდებს? აბა ვინ გვეტყვის სხვა რეალობას უკეთეს რა ვიცი? ვერა ჯერჯერობით ესეთი რეალობის მომწოდებელი, რეალობის შემქმნელი არა. საქართველოს იმდონეზე დაცემული სახელმწიფოა რა. აი ამერიკის შეერთებული შტატების რომელიღაცა განყოფილების უფროსები ყავს ეროვნულ გმირებად აღიარებული და გადავხედოთ რა ჩვენში და ისტორიას ცოტა და კონდეს რეაქცია ესეთ ამბებზე. თუ არა მარტო ფეხბურთის თამაშის დროს კივილი საქართველოსი, ეს არ არის მომცემი, ეგ არასდროს ურა პატრიოტიზმი რა. კარგია რომ გვიხარია ჩვენი წარმატებები სპორტში და ყველგან, მაგრამ ჯობია რომ ეროვნული მოტივებიდან ამოვიდეთ და თუ გვექნება ეროვნული მიდგომები და ეროვნული სტანდარტი შექმნილი ჩვენ საზოგადოებაში, მე გვექნება ყველაფერი ძლიერი. მე არ მინდა რომ ყველაფერს კონდეს ეფემერული ხასიათი, რაღაცა გამოჩნდა და რაღაცა გაქრა. აი ეგ არ მინდა ზუსტად რო იყოს. ასეა ჩემოკარგებო. დღევანდელ დღეს მე მინდოდა ამათთვის ასე სამაგალითო საჯაროდ ესეთი პასუხი მიმეცა და ეხა 2008 წლის ომის დროს სენაკში მსახურობდი საზენიტო სარაკეტო დანაყოფში და რუსები რო შემოვიდნენ აი ამ ასეთმა პროჭმა ტიპებმა ზუსტად რა პირველი გაუფინეს ტანკებს რუსული დროშა და დახვდნენ პორმალინი როიცოდე რა. ახლა დღეს გამოდიან და აგარ მეგრული ენის ღირსებაზე ლაპარაკობს ქართული ენის და მეგრული ენის მტრები რეალობაში რა. და მოგვიწოდებს ჩვენ ვინა ვართ და როგორ ვართ და რანაირად ვართ. ეს უნიჭო მონტაჟისტი ვიღაცა ბუკია გამოსირებული TikToker-ი. ეს ნაძირალა. ხა უნდა ვილაპარაკო მე ახლა ამ გზაზე საუბარს აღარ ვაპირებ მე დავასრულე ამ ყველაფერზე ლაპარაკი. ალში მე შევხედავ რა რაღაც ღონისძიებები იქნება მისახები ეს ყინჯილია რო იძახის
ხვინჯილია და იზორია რაღაცა ღონიძიებების გაკეთების უფლებას მოგცემსო ჩვენო, თუ ეს მეგრული ენა ავწიეთო ცოტაო ზევიძე და სახელმწიფოებრიობა იქო პატარაო რაღაცა. ხო და მერე იქნება რაღაცეები გასაკეთებელი ამათთან მიმართებაში ოფიციალურად რა, ეგრეთ წოდებულ საშიშროების სამსახურთან, ქართული ენის და ივანიშვილის ტრაკილოკია უწყებასთან რა. უშიშროების სამინისტროზე მაქვს ლაპარაკი, ტოტალური მხილებაა საჭირო ამათი, რომ ამ ყველაფერზე რეაქცია იყოს გამოხატული რა, ნებისმიერი ქართველიდან თუ არა ეს ასე არ წავა, ეს ჩვენ საბოლოოდ გამოგვითხრეს, ერთხეს იქნება ძირს და ჩაგვძირავს რა. და თუ ამ ხალხის განეიტრალება მოხდება ეხლა პრევენციულად, ასე უნდა უღურებდეს ამ ყველაფერს. ანალიტიკური სამსახური უშიშროებაში დეპარტამენტი, სხვადასხვა ის ანალიტიკური დეპარტამენტი, სადაც ამ ისა ვიღაცა ბოზი რო ყავდა ლელაჩიქოვანი მუტელი რა, სულიან მომ დავარქვა ყველაფერს თავის სახელი რა. თავდაცვის სამინისტროში რო დანიშნეს პოლიციის მაიორი და იქ რო პირდაპირ გენერალი რო გახდა, იმის შვილი ყავდა ჯერ უშიშროებაში, ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში, მერე უშიშროების ანალიტიკურ დეპარტამენტში და გირაკლი სესიაშვილის 25 წლის დუჩუნა უფროსად ყავდა იქ დასმული და ჯარ მოუხდელი ტიპი რა. და ახლა ხო წარმოგიდგენიათ ყველაფერი სადა არის ნულზია წასული, მაგრამ ამას უნდა უყურებდეს სპეცსამსახური ცოტა სხვა კუთხით, სხვა შეგრძნებებით და უნდა იცოდეს, რომ სახელმწიფომ თუ სადმე წაიბორძიკა, ტერს არ უნდა კონდეს იმის საშუალება, რომ ჩვენი ქვეყნის გულში ყავდეს მომზადებული კოლონა რა, იმისთვის რომ მოახდინოს თავისი ინტერვენციის და ღონისძიების გაკეთება. და ეს ქვედანაყოფი მზად არის რა, ეს მაგარი მომზადებულია და ჩვეულებრივ ემზადება დარტყმისთვის რა, და ესენი გასანეიტრალებლებია სახელმწიფო დონეზე. და მერე ნუ თუ ამას არ გააკეთებენ, უკვე გასაგებია, მე მითქვამს, შენი მითქვამს რა, და მერე ოფიციალურად ამათთან მიმართებაში დაიწყება მხილების სხვადასხვა ეტაპები, რომ ამათ გაურთულდეთ ცხოვრება და სახლიდან რომ გამოვლიან უნდა შეერცხოთ მეზობლის, მეგობრის, ნათესავის, ნაცნობის და ყველას დანახვა. აი ამ დონეზე უნდა მივიდეს ამათი ყოფა. თორემ საქართველოში რომ დაძაბულობა მოხდება, საქართველოში დაპირისპირება მოხდება, საქართველოში რომ სერიოზული პრობლემები იქნება. ამაზე ნუ ვიდავებთ ეს აგე რა, ამ საარჩევნო ეს პროცესი დაემგონება ჯოჯოხეთს. ეგ არის ჩემი ინფორმაცია. და ამას ნუ შეხედავთ ყველა აგდებით. იმიტომ რომ ერი არის რადიკალიზირებული და ყოველას იარაღზე უდევს ხელი, მე გულისხმობ პოლიტიკურ პარტიებს. ამით არ უნდა ისარგებლოს იმან, ვინც ჩვენს ერში მოამზადა ქვედანაყოფი ინტერვენციისთვის. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ დონეზე ვლაპარაკობ ამას, რა დონეზეც ამაზე მიშვებს სალაპარაკო უფლებები. არის საკითხები, რომელზეც მე არ ვლაპარაკობ. გმადლობთ. კიდევ ერთხელ ვთხოვ ყოველას, მოუწოდებ ყოველას, რომ გამოიწეროს ეს ვიდეო ბლოგი, მოიწონოს ეს ვიდეო ბლოგი, რომ ბევრ მანახოს და შეხედოს ბევრმა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ბოლოში ვიტყვი, ჩვენ ვიმყოფებით საინფორმაციო დივერსიაში. სიმართლე საქართველოსში ჯერ არ უყვართ და მე ძალიან ცუდად ვრცელდებ. გმადლობთ ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებას. დალოცვილი იყოს ქართველიერი, გაძლიერებული იყოს ქართველიერი და ქართული ენის დიდება იყოს აწდა მარადის უკუნიდან უკუნისამდე.